Rashinarsi sloganeps anicheben upiretesobas natsionalur mozdraobashi aghmoshta rom 8 tslis ganmalobashi mati tsina saarchevno kampaniis lozungebshi mkhod sitqvebi itsvleba. Shinarsi ki dziritadad igi verchcheba. Ekspertebi natsionaluri mozdraobis lozungebs puchda ushinarsos utsodeben akhal slogans meti sargebeli khalski skeptikurad uqureben. გასაკეთებელი კიდევ ბევრია საქმე ლაპარაკის ნაცვლად საქართველოს სიღარიბის გარეშე და მეტის სარგებელი ხალხს. Ეს ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა დროის წინასაარჩევნო სლოგანებია. ფსიქოლოგ რამა საყვარელიძის თქმით, თითოეული მათგანი ხელისუფლების პოლიტიკის ხარვეზე მიუთითებს. საქმე ლაპარაკის ნაცვლად მიუთითებს, რომ ხელისუფლება ლაპარაკობდა საქმის ნაცვლად. კეთილდღეობა ყოველ ოჯახს მიუთითებს, რომ ხელისუფლება არ ენაღვლება ადამიანთა ბედიღვარი და მათი კეთილდღეობა. გასაკეთებელი კიდევ ბევრია. ჩემი მიზანი მაღალანაზღაურებადი და გრძელვადიანი სამუშაო ადგილების შექმნა. 2010 წლის საარჩევნო კამპანიის სლოგანი და პროგრამა წინა ლოზუნგისგან თითქმის არაფრით განსხვავდებოდა. Თითოეულ ადამიანს მიეცემა საშუალება იმუშაოს, დაიწყოს ბიზნესი, დაძლიოს სიღარიბე საკუთარ ოჯახში, რადგან ერთიანი საქართველოს სიღარიბის გარეშე იწყება თითოეული ოჯახის კეთილდღეობიდან, ასე ვახცევ ჩვენ რეალობას საქართველოს სიღარიბის გარეშე. დანაპირებს აუსრულებელო ცნებას უწოდებს გია ცაგარეიშვილი. ყველაზე ტევადი მომავალი სლოგანი არჩევნებისთვის იქნება ქართული ოცნება, რომელიც ყველაფერს ამას შეკრიბავს ერთად, გაერთიანებს თავის თავში და აუცილებლად ჩვენ ამორჩევლოს, ჩვენ საზოგადოებას, იმ ქართულ ოცნებას აღუსრულებელ სამწუხარო ცააკაშვილის და მერაბიშვილის ხელში აუცილებლად აუსრულებ. უმრავლესობაში ამბობენ, რომ წინა წლების რეფორმების საფუძველზე მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ მეტი სარგებელი მიიღონ. Im reforme mogtsa chuan sarvis chesadzlebloba rom dges upro meti uradgeba biwaprot chueni sazogadoebisaken. Qovelts esie rom tsina saarchevno tsils afsendebat studentebis dasakmeba, pensionerebis pensiebis momateba, dazgveebi, samushevo adgilebi. Natsionaluri mozdraobis lozungebs puchsta ushinaarsos utsodeben ekspertebi. Mati tkmit akhali slogani imaze metqoleps rom tsina 8 tslis ganmalobashi khelisuflebas khalkhistvis sargebeli ar moutania.